ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ხვალ მათთვის, ვისაც კლასიკური მუსიკა უყვარს და იტაცებს. ხვალ სტარტს აიღებს თენგიზ ამირეჯიბის სახელობის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი, რომელიც უკვე მეოთხე ტარდება. ბუნებრივია მონაწილეების და პროგრამის შესახებ დეტალურად ჩვენ სტუმრებთან და ვისაუბრებთ. თამარ ლიჩელი პიანისტი და გიორგი იაშვილი მუსიკოსი ფესტივალის მონაწილეები არიან. ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომლებიც დღეს ჩვენ გვესტუმრენ სტუდიაში. შუა დღე მშვიდობის, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ გადაცემის ბოლოს გელით მუსიკალური შესრულება და ცოცხლად პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუდიაში, ასე რომ არ გადართოთ და ყურადღებით გვისმინეთ. მოდით დავიწყოთ საუბარი წლევანდელ ფესტივალზე, რით იქნება გამორჩეული, რით იქნება განსაკუთრებული, ყველაფერი გვაინტერესებს, მონაწილეები, პროგრამა და ასე შემდეგ. აუცილებლად დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მე მახარებს ის ფაქტი, რომ ფესტივალი ყოველწლიურად იზრდება, იმიტომ რომ ფესტივალი დავიწყეთ, გრძელდებოდა მხოლოდ ორი დღე და თანდათან ასეთ მასშტაბებს იძენს საერთაშორისოს და პროგრამა იზრდება, მონაწილეების რაოდენობა იზრდება, წელს საერთოდ რაღაცა განსაკუთრებული ხდება ფესტივალის ფარგლებში, იმიტომ რომ იტალიის ერთ-ერთ საერთაშორისო კონკურსზე, სადაც მე გახლავთ ჯიურის წევრი, დავაწესე სპეციალური პრიზი, რაც გულისხმობს მათი გამორჩეული შემსრულებლების ლაურეატების ჩამოყვანას ბატონიკეზის სახელობის ფესტივალის ფარგლებში და წელს უკვე გვეყოლება, ანუ წელს დიახ 12 ივნის დიდ დარბაზში და ამ კონცერტის მოწვეული სტუმარი გახლავთ გია იაშვილი, დიდი მადლობა მას ამისათვის და მოგეხსენებათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს კონკურსია გახლავთ საკმაოდ ისეთი პრესტიჟული, პოპულარული და მასშტაბური, რადგან ნუ აი არნახული რაოდენობის მონაწილეები ყავთ ყოველ წელს და როდესაც კონკურსის საიტი შევამოწმე ბოლოს, რა თქმა უნდა, და ამ კონკურსის საიტზე, ესე იგი, გამარჯვებულების კონცერტ, ისეთ კონცერტებთან ერთად, როგორიც არის თქვათ კონცერტები კარნეგი ჰოლში და სხვა მნიშვნელოვან დარბაზებში, ჩამონათვალში არის თენგიზ ამირეჯიბის სახელობის საერთაშორისო ფესტივალი და ძალიან გახარებული და ამაყი ვიყავი, რომ აი ეს შედგა და ბატონიკეზის სახელი, რა თქმა უნდა, შესაბამისად კიდევ უფრო დიდ საერთაშორისო ასპარესზე გავა და უნდა პრივატ დღევანდელი საუბარი ვერ ჩავლის ისე, რომ არ გავიხსენოთ ბატონიკეზი. საინტერესოა თქვენ მისი მოწაფეებდანდების და საინტერესოა მასთან ურთიერთობა, როგორი იყო ეს მეცადინეობის პროცესი, ის რაც ყველას აინტერესებს. ცისრა ბატონიკეზი რომ არ ყოფილიყო ას ამდენად განსაკუთრებული, მე ნამდვილად ვერ მოახერხებდი ამ ფესტივალის გაკეთებას, გულახდელად გეუბნებით, იმიტომ რომ არასდროს არ მქონია კავშირი ასეთ საორგანიზაციო საქმეებთან, მაგრამ ბატონიკეზი იყო სრულიად განსაკუთრებული და აი ამან განაპირობა, რომ რაღაცა ოცნება მქონდა ესეთი, რომ ეს სახელობის რაღაც ყოფილიყო და ბატონიკეზი ძალიან ბევრი მკი არა, ყველაფერი მომცა, რაც კი ვიცი მუსიკალური თვალსაზრისით, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, პიროვნულად ვინც მას იცნობდა, ეს იყო სრულიად გამორჩეული, ყველასაგან განსხვავებული, ძალიან დახვეწილი და საოცარი სიღრმით გამორჩეული ადამიანი, რომელთან შეხვედრაც, თუნდაც ერთი შეხვედრა არავის არ დავიწყებია. ციგნიც უნდა ვახსენოთ, რომელიც სწორედ 2013 წელს თქვენი ავტორობით გამოიცა, ხო? დიახ, ესეც, ესე იგი, ბატონიკეზის სიცოცხლეშივე იყო ჩაფიქრებული წიგნიც და ფესტივალიც, მაგრამ სამწუხაროდ ვერც ვერ მოესწრო. ეს წიგნი გახლავთ ინფორმაციული უფრო და რა თქმა უნდა, მე არ მაქვს პრეტენზია იმის, რომ რაღაცა მხატვრული ღირებულება ქონდეს და უბრალოდ მე მინდოდა, რომ თავი მომეყარა ყველაფრისთვის, რაც ბატონიკეზის შესახებ გაგვაჩნდა საქართველოში, იმიტომ რომ მომავალთაობას ალბათ ვისაც არ ქონია მასთან შეხება, აუცილებლად მე ვფიქრობ მათი საინტერესო იქნება, რომ ესე ერთი მოგონებებიც იქნება, ხო? მოგონებები არა, იმიტომ რომ როგორც მოგახსენთ, უკვე ეს მოგონებები აღარ მასწრო, მაგრამ ბატონიკეზის ძალიან საინტერესო ფრაზები, რაც ამა თუ იმ თქვა ტელევიზიიდან, გაზეთებიდან, სადაც კი იყო საშუალება მაქსიმალურად შევეცადე, რომ ალბათ რთული იყო, იმიტომ რომ როცა ესეთი საინტერესო ბიოგრაფია ძალიან რთულია ამოარჩიო რა მოხდება წიგნში და რა ვერ მოხდება, ხო? იმიტომ რომ ეს რესურსი შეზღუდულია და არ გაძლევს შესაძლებლობას, რომ ყველაფერი იყოს რისი თქმაც გინდა. რა თქმა უნდა, მაგრამ აი ძირითადი რაც ბატონიკეზის
ბატონ გიზის ცხოვრება, რაც იყო ძირითადად, აი ის არის ამ წიგში, ნუ ჩემ პირადი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, მცირედი რაოდენობით, მისი მოწაფეების ლაურეატების ჩამონათვალი სპეციალურად გავაკეთე ცალკე თავად, რადგან ეს არის არნახული, ესე იგი მე არ ვიცი პედაგოგი, რომელსაც ამდენი საერთაშორისო კონკურსის ლაურეატი ყავს გაზდილი. ასევე ბატონ გიზის ფრაზები, როგორც მოგახსენეთ უკვე, რომ ძალიან საინტერესოა და ეხება ნუ საშემსრულებლო ხელოვნებას, თავისთავად ცხადია. ბატონი გიზის მეგობრების მოგონებები შედის ძალიან საინტერესო ხალხის, რომელთანაც ერთად ის მოსკოვში ცხოვრობდა მოსკოვში სწავლის პერიოდში. და რა თქმა უნდა, მისი კოლეგებისა და სტუდენტების მოგონებები ბატონ გიზისა და აი ეს ფესტივალი იმითაც არის განსაკუთრებული და გამორჩეული, რომ სწორედ ფესტივალის ფარგლებში საქართველოში ჩამოდიან ის მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსები, რომლებიც სწორედ ბატონ გიზის მოწაფეები ხომ რაღაცა ერთად იყრით ხოლმე თავს. დიახ, მე სურვილი მაქვს, რომ ბატონ გიზის უფრო მეტი მოწაფე კიდე ჩამოვიდეს მომავალ წლებში, იმიტომ რომ თელ მსოფლიოში არიან ისინი გაფანტული ლები. ამ ფესტივალზე ხა 4 წელია უკვე ესე სტაბილურად ერთი გუნდი, რომელიც არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი საშა კორსანტია, ყოველთვის არის ფესტივალზე ქალბატონი მანანა დოიჯაშვილი, თავისთავად ცხადია მარინა ნადირაძე, ირმა გიგანი. მე ეს არის ჯგუფი, რომელიც ჯერჯერობით ყოველთვის პირველი ფესტ დაარსების დღიდან უკრავთ ფესტივალზე, მაგრამ ძირითადად ესე ერთ კონცერტზე გამოდივართ ხოლმე, რომ ხსნით ფესტივალს, მაგრამ წელს ცოტა სხვა ანაირად არის, გადავნაწილდით რაღაცა დღეების და პროგრამის შესახებაც მოგახსენებთ თუ განამდებდა ჩანაწერს გენიალურად დაუკრა რამდენიმე დღის წინ და ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე ჩვენს გადაცემაში, სწორედ რამდენიმე დღის წინ, სანამ კონკრეტულად მუსიკალურ პროგრამაზე ვისაუბრებთ, ბატონ გიას მინდა ვკითხო, თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს როგორც მუსიკოსისთვის ამ კონკრეტულად ამ ფესტივალში მონაწილეობა? ჩვენთვის ასეთია, რომ თათა არის ჩვენი საყვარელი ძალიან მეგობარი და მუსიკოსი, რისთანაც სიამოვნებით ვუკრავ, ბევრჯერ გვაქვს დაკრული ერთად უკვე. მე რო დამპატიჟა, როგორც მე ვიოლინე პიანისტების ფესტივალში, ესეც ხალხს, ესეც რატომ, მაგრამ ძალიან მადლობელი ვარ მაგისთვის, მაგრამ ვიოლინო და ფორტეპიანო არიან როგორც ცოლქმარი. რომელი რომელიანეთ? ალბათ ცოლი, რა თქმა უნდა. და მიხარი ეგრე, ძალიან კარგი მუსიკოსები არიან ჩამოსული ჩემს გარდა, კიდე გიორგი ხარაძე, დენი შაპალავა. ორი წელია ცხოვრობს გერმანიაში. და წელს პირველად ვარ საქართველოში ჩამოსული კონცერტით. რამდენ წლიანი პაუზის შემდეგ, ანუ რამდენ წელი არ ადგენ? ერთ წლიან. მაინც ახერხებთ ხოლმე, ანუ კი, ერთ წაჭში მინიმუმ ერთხელ ვახერხებ ჩამოსული. ერთხელ ტრიო დაუკარით ხო ამ კონცერტთან დაკავშირებით? კი, ერთხელ და თქვენთანაც ვიყავით გადაცემაში. გიორგი ხარაძესთან მაშინ ერთად და რა შეიძლება გერმანიაში თქვენ საქმიანობას და თქვენს მოღვაწეობას ამის შესახებაც გვიამბეთ? იქ უკვე მე გაზდილი ვარ ავსტრიაში, გერმანიაში და 99 წლიდან იქ ცხოვრობ და იქ დავამთავრე კონსერვატორიაც და იქ ვუკრავ როგორც სოლისტი, როგორც კამერულ მუსიკას და დიდი ხანია უკვე მსოფლიოში დავდივარ და მიუნხენი არის ჩემი, გახდა ჩემი მეორე დედაქალაქი თბილისის მერე. და მაგრამ როდესაც თბილისში ასეთი მნიშვნელოვანი მუსიკალური მოვლენა, ბუნებრივია ჩამოდიხართ და ხართ მონაწილე ამ ფესტივალზე. კი, აუცილებლად. წელს მსმენელისთვის რა შეასრულებთ და გადავიდეთ მერე უკვე სხვა კონცერტების პროგრამაზე? ჩვენ შევასრულებთ აი ესეთ ნაწარმოებს, რასაც აქ ნაკლებად იცნობს ხალხი. ეს არის შუმანის 73 ოპუსი ფანტაზიის, როგორ რა ქვია, ფანტასტიკური პიესები. ფანტასტიკური პიესები. მერე მაგის გარდა კიდე ვაგნერის პიესას, ფრიც კრესტერი, ცნობილი ვიოლინო კომპოზიტორი. მოკლედ მოკლე პიესებს შევასრულებთ, არა დიდ სონატას და უფრო ისეთი რეპერტუარია, რაც ბისებზე უკრავს ხალხი.
და ალბათ საინტერესო იქნება ვირტუოზული და მელოდიკური ერთად. 12 რიცხვში გიამთავრებს კონცერტს, ამიტომ გადაწყვიტა რომ ესე დასასრულისთვის ესეთი ტიპის პროგრამა შევრჩი. სახელები შეიძლება რომ ყველა მასი მასასმენია. რომ შევეხოთ პროგრამის შესახებ. ესე იგი, თემატურად გვაქვს დაგეგმილი ყოველი დღე წელს. პირველ დღე გახლავთ იუბილარი კომპოზიტორების შემოქმედება, მაგრამ ძალიან ბევრი არია წელს, ამიტომ ყველა ვერ მოვიცავთ, მაგრამ მოცარტის და ლისტის საფორტეპიანო ნაწარმოებები, რომელსაც შეასრულებს ირმა გიგანი და შოსტაკოვიჩის კამერული მუსიკა, რომელსაც მე და გიორგი ხარაძე შევასრულებთ. მეორე დღე გახლავთ კამერული მუსიკა, ასევე ძალიან საინტერესო კონცერტი კენაისო, რომელსაც უკვე თბილისელი მსმენელი კარგად იცნობს და არა მარტო თბილისელი, იმიტომ რომ ძალიან უყვარს საქართველო და რეგიონებშიც გადის და ბევრი წელია უკვე ჩამოდის. კენაისო, მარინა ნადირაძე, ბატონი გიზის სტუდენტი და დენი შაპოვალოვი, ეს გახლავთ. მე ყოველ დღე უკრავ ესე იგი წლევანდელ ფესტივალზე, როგორც მასპინძელი, რაღაცა ძალიან მახარებს ეს ფაქტი, რომ ეს საშუალება მაქვს ეს თარაჩეულებრივ მუსიკოსებთან ერთად. ესე იგი, მეორე დღე კამერული მუსიკის, მესამე დღეს აი ეს იტალიის კონკურსის ლაურეატები და აქვე აღნიშნავ, რომ ამ კონკურსის პრეზიდენტი მოკლედ მუდმელად ელოდება ამ კონცერტის ჩატარებას, ჩანაწერი მთხოვა და ძალიან თვითონ გახარებულია ამ ფაქტით, რომ დიდარბაში დაუკრავენ. კომპოზიტორებზეც რომ ვთქვათ, მის შესრულდება ვთქვათ გარდა შუმანისა და ვაგნერის. ესე იგი, ნუ აი გიას პროგრამა, რაც თქვა გიამ, გარდა ამისა ყავს მე ვიოლინე, რომელიც შუმანის სონატას შეასრულებს, აკორდეონისტი ჩამოდის, რომელიც პოლონურ რეპერტუარს შეასრულებს, ძალიან კარგი იაპონელი პიანისტი, რომელიც რაველის ვარს შეასრულებს და იტალიელი პიანისტი, რომელიც გერშვინის რაფსოდიას შეასრულებს, გრან-პრი აიღო შარშანამ პიანისტმა კონკურსზე და ავიცი, აი ძალიან საინტერესო კონკურსია და იმედი მაქვს, რომ ეს თანამშრომლობა წლების მანძილზე გაგრძელდება. და მეოთხე კონცერტი გახლავთ, საფორტეპიანო მუსიკის კონცერტი. საშა კორსანტია დახურავს ჩვენ ფესტივალს, ბატონი გიზის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და საყვარელი სტუდენტი. ასევე ამ კონცერტში მონაწილეობას მიიღებს ახალგაზრდა პიანისტი სანდრო ნებიერიძე, რომელმაც ძალიან გაგვახარა წელს ეს გრან-პრი აიღო ძალიან დიდ კონკურსზე მოსკოვში და აი ეს გახლავს პროგრამა. და ცირთული საინტერესო, ბუნებრივი მაყურებელს დააინტერესებს ბილეთების საკითხი, ასე ვთქვათ. ბილეთები უკვე იყიდება დიდარბაზის სალაროში, ამასთან ყველა ფასის რო ყველასათვის იყოს მისაწვდომი. მე მგონი ინტერნეტით შეიძლება. აა ინტერნეტით არა მგონია, მაგრამ დიდარბაზის სალაროში. დაიჯერებს, არა ნამდვილად და ნამდვილად არ ღირს გამოტოვება არცერთი კონცერტის. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში კულტურის სამინისტროს და თბილისის მერიას, იმიტომ რომ სამინისტრო პირველივე ფესტივალი დაგვიდგას მხარში და აბსოლუტურად მათი მხარდაჭერით ტარდება ეს ფესტივალი ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში წელს. და თბილისის მერიას უღრმესი მადლობა, რომელიც წელს ძალიან დაგვეხმარა და ჩართო ამ ჩვენი ფესტივალის საქმეებში. ჩვენ დარწმუნებულები ვართ რომ ისევე წარმატებულად ჩავილის წლევანდელი ფესტივალი და მომავალ წელს კიდევ უფრო მასშტაბური იქნება და შეიძლება 4 დღეს კი არა, თუნდაც ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდეს ეს კლასიკური მუსიკის ნამდვილი ზეიმი და ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გთხოვოთ, რომ როგორც მაყურებელ შევპირდით ერთი მუსიკალური ნომერი რომ შევასრულოთ და სწორედ ასე დავიმშვიდობოთ. და შევასრულებთ გია. ეს იქნება რიჩარდ ვაგნერი. აჰა, უფ, კარგია. სიამონი. რაც კარგია. ოპერა 500 საათიანი არ იქნება. სიამონი მაქვს მოგისმენდი 5 საათს, მაგრამ სამწუხაროდ ამდენი დრო არ ყო. აი ესე მუსიკალურად გამოკვდეს, რომ დავიმშვიდობებით ჩვენ სტერემაყურებელს, რა თქმა უნდა, ყვალამდე. და მუსიკის ფონზე გაგაცილებთ სალაროებისკენ, სადაც შეიძენთ ბილეთებს ფესტივალზე დასასწრებთ. Thank you.
დიდ მადლობებ შორის ყველაზე დიდი მადლობა თქვენ ესეთი ზღაპრული და არარეალური შესრულებისთვის. მე მგონი უკეთეს ვერაფერს ვეღარ ვიტყვით, მარტო ის დაგვრჩა რომ დავემშვიდობოთ ამ შთაბეჭდილების ქვეშ თქვენთან ერთად ჩვენ მაყურებელს. და კიდევ ერთხელ დარწმუნდა იმაში რომ აუცილებლად უნდა გაქანდეს მაყურებელი მგონი უკვე სალაროსთან არის ალექს და აღარ მისცენ. კიდევ ერთხელ შევეხსენა ჩვენს ტელემაყურებელს რომ ხვალი წყება ფესტივალი 4 დღის განმავლობაში გაგრძელდება და გელით მართლაც 4 დაუვიწყარი მუსიკალური სამყარო. მე მგონი მუსიკას სწორედ ის ყველაზე ძლიერი ძალა აქვს, რომ შეგიძლია ვირტუალურად იმოგზაურო სადაც კიდე გაჩნია როგორ მუსიკას თამაში. კი, კიდევ ერთხელ დამწუნდი თამაში, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ნელ-ნელა დავამშვიდობა ჩვენს ტელემაყურებელს. იმედია დღევანდელი დღე საინტერესო და სასიამოვნო გაატარეთ. მე მგონი ბევრი სიახლის შესახებ ვისაუბრეთ, მაყურებლებთ ბევრი ახალი რამ გაიგო, დაგეგმეთ უკვე რაც თავარი ახვალინდელი საღამო და ხოლშეხვდებით ერთმანეთს უკვე რა თქმა უნდა 3 საათზე ხვალ პარასკევია მუსიკალური დღე გაგრძელდება. ისე მუსიკით დავამთავრეთ და ხვალაც მუსიკას და მუსიკალურ პარასკევს პირდებით. ყველგან მუსიკა გვხვდება. უკეთესი რა დაგხვდება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს. და ჩვენ კი შევხვდებით ერთმანეთს ხვალ.